साथ में भी व्यूअर्स तू इस बोर्ड गेम थोड़ा एग्जाम्पल्स आओ इधर चुमाश लेवानी आ रही रहती हो शी आ रही रहती हो शी Лаги, мак, три лаг. नहीं लगा उसमें इसे रामागारी दीवार Çare kimmiş o? Klavyatörü tamam. Ara bu şövşeğine geçken mi oluruz? Şuyda sözde atiyeniz gani yebis ro da atzekit harpiz koyun yad çemi yoksa sözde hut hiç geniz alayız. Ay ya, tavuş falan zaten. Rol üzeri de çeydi o. Thank you.
ბიჭო. ბიჭო. ოჰო, ეს არჩანს. ოჰო. დაბერობი, შეიძლება დაბერო. აი. ეს ის. გავიგე, გავიგე, გასაგებია, დაბერობი, გასაგებია. აი, წარმოიდგინე, ბიჭო, პროტეზე იდა და დამლეცა. გასაგებია, დაბერო. ისმის ლუკა? კი, ისმის, აბარაოხარ ლევან. რა ვიაბა არ ამიშოს, ფერაშები როგორია? რა ვიარ მეც რა ჩამოვიდი თბილისიდან და მოვიცალე საქამაში. ამ საავლე. ნო. მეც რამდენი ხანი არ მითამაშე ახლა თბილისს მოვიცალე რა. ყველა რო არასად გომიადრე და რა ხდება თქვენთან კომპანიაში? რა ვიაბა, შვიდობა. რაღაცა უძრაობის გამო შეკრებებმა მოიკლონა რა. რაღაცა იქნება რა. ყველას ემართება ეგ, ჩვენთანაც ეგრე მოხდა თავისთავად. ნახავ ვაფშე აღარ ვატარებ მარტოა. ამენიქანი ვაფშე ფუნქციონირება კომპანიის. ო, მეც ეგრე ვარ, ეს სამსახური ესა ისა და ვეღარ მოვიცალე მაგისტრის და რავისანდოს ინტერნეტი გაეთიშა და ახლა ჩართო და ამ დღეებში მერე შაღდგომებით მერე მოხვდას და სად მუშაო? ბანკში მუშაო. გასაკეთე ბანკში. სესხის ოფიცერი. და რამდენი წლის ხარ? 17 წლის ვარ. 17 წლის ვარ. მე რა არასრულწლოვანი ბანკში.
ო, რავი, ხო, ეგ მეც გამიკვირდა ფათაშობის თავის დროს, მაგრამ რავი. საქართველოს ბანკში თუ სადმე ხოლმე? არა, ყოველდღიურ ბანკში. დავით. რომელ ბანკში ვარ, რას მემნებოდი? რაო ვერ გავიგე? რომელ ბანკში ვარ, კრედოში? ო, კრედო ბანკში ვარ. ხალხასი რამდენი? რამდენი მაგ და კაროჩე, ანუ მოჭრითი მაგ 500, მაგრამ ბონუსები მაგ რა. ხო, ვიცი ეგ სიტუაცია და სკოლა დაასრულე ჯერ? ყველა მე მეცხრედან გამოვედი კაიხანია. როგორ? კარგ ადგილას მოწყობილ ხარ თქო. მოსაოცი ამბავი. ო, გაიხარე. ხო, ანუ ისა თითქმის სამთვე ნახევარია რა. სამი თვე სტაჟირებაზე ვიყავი და ეხა გადავედი უკვე ოფიცრად. გაიხარე, მადლობა. შეიძლება რა საქმეა? აი, თბილისში ვარ, სწავლობ ჯერჯერობით, სამუშაო დრო არ მაქვს, თორე მქონდა რაღაც ვარიანტები. ძალიან კაია. ჩაგეკეტა შლაგბაუმი თუ რა ხდება? არა, გადმოვედით. მაგარს გადავჭირა. შენ დიდი ხანია კლავიატურით არ გეთამაშე ეგეთ უკვე და ჩვეულებრივ. ბიჭო, აი, პროსტა ვერც მე ვერ დავინახე ეს. აკო
იმენა სტრესიზე რომ დამიდგა, მაშინ გამომიჩინა იმან მაპმაც და ანუ თვითონ ტიპიც, მაშინ დავინახე ის სტრესი, მაშინ რომ ვაფშე არ ჩანს. კალონკასა რო გადაასკდით მაღაზი ყვებით? ხო ეხა აბგონს მიკეთებდა რა და ისა ვერ ჩავაყენე იმენა კაცი არ დამინახია, ძალიან გვიან გაჩნდა, გვიან და სპაუნდა ჩემთან. გოშას რამდენი ერთხელი გავხდი? 625 უნდა კონდეს თუ არ ჩდები რა ვიცი, აღარ მახსოვს რამდენი ხანი აღარ შემოს. რომელია ევრო 6-ის მაქსიმუმი? ხო ეს 625-ია, ხო არ შეუძლია. კალონკა ხო არ გენდოთ? არა არა ეგსა წავიდა, შეანელი აბა ცოტა ჩამოგჭა ლევანა ჩამოგჭა. გავჩერდე დაველოდო? არა, აქ გაჩერება მაინც არ შეიძლება, გადი ამ პავაროც და ლევან მოდი ხარ? კი, მოდი ვარ ლუკა, მაგრამ იტოპში უნდა გავიდე ხარ ამე. ახლა და ხვალ რავი შეხმიანდეთ და გავიტასავთ ერთი ზონებურად. აი დავაწყეთ მიშო და აი დაუბერე. ძველი ცხოველები დავჭით რა კლავ. აუ როგორ მახსოვს ჩვენი დრო 2015-ში 16-ის გაზაფხულზე რა საკაიფო თამაშობდით. ჩერაშები ქალაქში როგორია პონდები? დავი რა სიზა ყოველდღე და იგივეა რა. არა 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 დამთავრდი. გავაკეთე ფიქსით. გავაკეთე ფიქსით. დამთავრდი. არა, არა, გავაკეთე. არა. დაუდგეთ სტრეჩი უკინა მანქანა.
კარგად გარბის ეგ მანქანა რაგი. როზი არა მაქვს ცარიელი პრინციპი დავდივარ. მე ცარიელი ვარ. მაგ სკანიას დაუკლეს ხო სიჩქარე ძველებურად აღარ გაჩავს. ხო, რავი არ მიდის რაღაცა. არა, ანუ აწე მას ანუ 150 ზევით სადაც არაფერი არ მიდის საკმარა. ისევ არა. ადრე მიდიოდა ეს 150-ზე. ანუ მაშინ, კაროჩი, რაკნეს ცი სერვერს ის დაუბლოკებ სიჩქარე რა. სერვერს თვითონ აი შკოდათიც ვერ წახალ 150-ზე შანსი არ არის, რაც ამ და ძრავი იყოს და რაც ამ ეს. კოდებით გავიჩითოთ. გავიჩითოთ რა პრობლემა, მაგრამ ბიჭო, აქ არ შეიძლება შკოდა. გავკიკავ სერვერი აქ. მანქანები არ შეიძლება, მაშინ ევროპაში არ შეიძლება. აქაც არ შეიძლება. სერვერს აქ დაბლოკილი, როგორც იმ მანქანაზე გადაჯერები გავკიკავს ეგრე. არა, ევროორზე ძალიან ბევრი ხალხია და უაზრობა. რა შობია გრუსი ღია?